მის პოეზიაში მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა პატრიოტიზმს და ქართული ენის სიყვარულს. დღეს სწორედ ქართული ენის დღეა. მუხრან მაჭავარიანს კი 12 აპრილს 87 წელი შეუსრულდებოდა. ვიხსენებთ გამორჩეულ პოეტს და მის შემოქმედებას. იუბილეს წელს ერთი მნიშვნელოვანი მოვლენაც დაემთხვა. თბილისში მუხრან მაჭავარიანის სახლ-მუზეუმი გაიხსნა. Ва პირდაპირ ეთერში გადაცემის დასაწყისში ალექს აღნიშნავდა თქვით რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დედაენის დღე და სიმბოლურია რომ სწორედ დღევანდელ დღეს ვსაუბრობ და ვიხსენებთ მუხრან მაჭავარიანს მით უმეტეს რომ 12 აპრილს მას 87 წელი შეუსრულდებოდა სტუმრებს წარმოადგენ ისინი ძალიან ბევრნი არიან და ძალიან კარგი სტუმრები ყავს ნანა მაჭავარიანი ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ელდარ ნადირაძე ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი თამას ტყემალაძე ლიტერატორი გურამ ნიკოლაშვილი თბილისის მედიათეკების გაერთიანების დირექტორი ლევან ხურცია მსახიობი რუსუდან მუმლაძე მუსიკოსი თბილისის მედიათეკების გაერთიანების კულტურულ საგანმანათლებლო ღონისძიებების ორგანიზატორი მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის ესის ადამიანები არიან როგორც რეკლამამდე საუბრის დროს გავიგეთ რომლებიც აქტიურად მონაწილეობდნენ სწორედ იმ მოვლენებში ძალიან ბევრი წლის წინ რომ იყო და ძალიან მნიშვნელოვანი რომ იყო ჩვენი ქვეყნისთვის და მართლაც ნიშანდობლივია რომ სწორედ ამ დღეს გვაქვს მუხრან მაჭავარიანზე გადაცემის და ყავს ეს სტუმრები. როგორ გაიხსენებდით თვითონ იმ პერიოდს, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით რომ ეს იყო გამარჯვება და ეს არ არის თქო გადაჭარბებული ნათქვამი და ვიცი რომ ალბათ თქვენც აქტიურად იქნებოდით ჩართული სწორედ აი ჩვენი ენის დაცვის ჩვენ ეს ყველაფერი გადმოცემით ვიცი და სულ სხვა ემოცია, როდესაც თვითმხილველი და მონაწილე ამ ყველაფრის გიყვება აი ამ ემოციის შესახებ. მე მაშინ სტუდენტი ვიყავი ჯერ კიდევ 1978 წელს დავამთავრე უნივერსიტეტი და უნივერსიტეტში მოვიდა ყველა სხვა სასწავლებლებიდან, ახალგაზრდები და უნივერსიტეტიდან დავიძარით რუსთაველისაკენ და არ დამავიწყდება რომ უკვე უნდა მიუახლოვდეთ რუსთავას. ერთი შავებში ჩაცმული ქალი გადაგვიდგა და გულზე ეკეთა ალბათ თავისი გარდაცვლილი შვილის სურათი და არ წახვიდეთ დაგხოცავენ, არ წახვიდეთ დაგხოცავენ გვეუბნებოდა და მე გაირკვა იქ თქვენს რომ ამ ქალსო შვილი დაეღუპავ 1956 წლის 9 მარტსო და არ უნდაო რომ ეს ახალგაზრდები ასე ვთქვათ, მაგრამ ჩვენ მაინც არ შევეპუეთ ასე ვთქვათ და მე მგონი დღეს რო ეს გადაცემა ქართულად მიდის, ამაში ჩვენი წვლილიც არის ყველას. კი და ჩვენ იმაზეც საუბრობდით, რომ ყველაზე დიდი პასუხისგებლობა გვაქვს, რომ სწორი ქართული ენით ვისაუბროთ, წეროთ და ასე შემდეგ. ბატონ მუხრანს რაც შეეხება, აღნიშნა და მაყურებელს უთხრათ, რომ 12 აპრილს მისი ხსოვნის საღამო გაიმართა და ასევე სახლ-მუზეუმის გახსნის პრეზენტაციაც, ხომ ესეც ძალიან საინტერესო თემაა, მე და დეტალურად ბუნებრივია საღამოზეც ვისაუბროთ და სახლ-მუზეუმზეც. ნუ სახლ-მუზეუმი დიდი ხანია რაც დაარსდა, მაგრამ ტექნიკურად ასე მოხერხდა რომ შარშან 17 მაისს მუხრანის გარდაცვალების დღეს გაიხსნა საჩხერის რაიონის სოფელ არგვეთში მისი მუზეუმი და წელს მის გარდაცვალების დღეზე დაარსდა უფროსად გაიხსნა და გასაჯაროვდა თბილისში მისი საცხოვრებელ სახლში კერძო სახლ-მუზეუმი და რა ვიცი, ეს ისეთი მუზეუმები არ არის მარტო რომ დაალაგდეს ვთქვათ ექსპონატები და ასე აქ შეიძლება ჩატარდეს სხვადასხვა სახის ღონისძიებები, შეხვედრები. ცოცხალი პროცესი რომ იყოს, დიახ, ასეთი მუზეუმია და ამას დაუკავშირეთ გარდაცვალების დაბადების დღის თარიღიც და მედიათეკაში აღნიშნეთ, ასე ვთქვათ, ხსოვნის საღამო ძალიან კარგად და დიდი მადლობა მედიათეკების გაერთიანებას თვითონ ბატონ გურამს, ბატონ რუსუდანს, ვინც ამ საღამოს სული შეაფლეს თავს. ბატონო გურამ, თქვენ გახსენით ხო ეს საღამო, ესე ვთქვათ? დიახ, ჩვენ გავხსენით ეს საღამო, იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს მუხრან მაჭავარიანის კერძო სახლ-მუზეუმი ოჯახის ინიციატივით უნდა გაიხსნას მის სახლში, რომელიც არის მდებარეობს ირაკლი აბაშიძის 58 ნომერში, ვაკეში, ჩვენი მედიათეკის ვაკის ფილიალის იქვე იმყოფება ვაკის პარკში, იქ მდებარეობს და ამიტომ იყო ძალიან თემატური და მნიშვნელოვანი. ძალიან სასიამოვნოა დღეს ვიმყოფებით ამ ტელევიზიაში 14 აპრილს, როდესაც აღინიშნება დედაენის დღე. და თვითონ მედიათეკაშიც იმიტომ მოვაწყვეთ ეს ღონისძიება, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ახალმა თაობებმა იცოდნენ ის წარსული, უახლესი წარსული, ის გამოცდილება, ის მნიშვნელოვანი ადამიანები, ვინც ცხოვრობდნენ, ვინც ქმნიდნენ ქართულ ისტორიას
და როგორ მოვიდა დღეს ეს ისტორია. ჩვენ ხედავთ სხვადასხვა გამოკითხებს სხვადასხვა ტელევიზიით, როცა ეკითხებიან ახალგაზრდებს და მათ არის ძალიან ელემენტარული რამ, მაგალითად ბოლოს ასეთი რაც ნახეთ, იყო 9 აპრილზე, ხო რომ იყვნენ ადამიანები 9 აპრილი არიცოდა. ზუსტად იმ დღეს ეცეთ აქ ტელევიზიის ბრალობაცა, სწორედ იმიტომ რომ ჩვენ არ ვსაუბრობთ ამაზე და ანუ დღეს გამონაკლისი. საქმეც ამაშია რომ საუბარზე არ არის მხოლოდ მოსანახი არის ახალი ფორმები, იმიტომ რომ რითაც მიუაწვდნენ ადამიანებს ხმას, ახალგაზრდები დაინტერესდებიან და მთავარი არის ინტერესი. ჩვენ მედიათეკის ფუნქცია სწორედ ამგვარად წარმოგვიდგენია, რომ საქართველოში ძალიან ბევრი ბიბლიოთეკა არსებობს და ეს ქსელი შეიძლება მოძველებულია, მაგრამ არსებობს, ხო? ეს არის მხოლოდ ციგნთა მკითხველის მიყვანა, არამედ დღეს როცა თან ეპოქა შეცვლილია და არის ელექტრონული ციფრული ეპოქა, მნიშვნელოვანი და ადამიანები და განსაკუთრებით ახალგაზრდები უკვე სხვადასხვა წყაროებსაც იყენებენ ინფორმაციის მისაღებად, ინტერესი იცვლება, ენა იცვლება. აი დედაენის დღე დღეს რომ არსებობს, ეს მხოლოდ ის კი არა, რომ ქართულად საუბრობთ. შეიძლება ამას აღარ ემუქრება, რომ სახელმწიფო ენა გაგვიუქმდეს, მაგრამ სამაგერო თვითონ ენა იცვლება. შესამოსარგები არის ეს ენა თანამედროვე ეპოქას, იმიტომ რომ გლობალიზაციის პერიოდში ყოველწლიურად ახალი უამრავი სიტყვა ჩნდება. თვითონ ინგლისურ ენაშიც კი ყოველწლიურად ლექსიკონს ათობით და ასობით სიტყვა, ახალი შექმნილი სიტყვა ემატება, იმიტომ რომ ეს დროს მოაქვს. პოეტურ სიტყვაზე რო გადავიდეთ ახლა და ბატონო თავს თქვენ მინდა გითხოთ, აი მუხრანი რა მოვლენა იყო? ან მე მახსოვს ბავშვობაში მხატვრული კითხვის პირველ კონკურსში, როცა მივიღე მონაწილეობა, სულ ესე არ ვბლუყუნებდი, წავიკითხე საბა მუხრანის ლექსი და დაან ისეთ ნიშანობლივია, ეხაც ამაზე რომ მიწევს საბა. მაინტერესებს აი თქვენი აზრი, რა მოვლენა იყო, რა სიახლე იყო, თუ იყო თუ არა საერთოდ სიახლე? დიახ, მუხრანი ჩვენი თაობისათვის, ჩვენი თაობისათვის იყო კერპი. უცნაური სიყვარული გონდა მის მიმართ. პიროვნება იყო არაჩვეულებრივი, თვითონ ძალიან ადამიანური, ძალიან აი როგორც იღიმის ხოლმე ახლა რომ არის კადრები ბავშვური გულწრფელი იღიმილით და თანდათანობით გაიზარდა. იმიტომ რომ ჯერ ერთი ასეთი პოეტი და ასეთი მემართულების კაცი, რომელიც იმდროინდელ კომუნისტურ საზოგადოებაში ასე წერდა, მოგეხსენებათ როგორი წნეხი ჰქონდა იმას და ესე არისო. ამიტომ არის ასეთი ძუნწი მისი წიგნები, ასე იშვიათად რომ გამოდის, თორე ძალიან ხელხავიანი პოეტი გახლდათ. უამრავი რამ გამდენი კრებული აქვს თუ გახსოვთ თქვენ? 11 მგონი. დიახ. ხო და მე მისხმა მინდა რომ აი განსაკუთრებით ის 32 წლის ციკლი რო გამოვიდა, თორე მანამდე რაც იყო ხო ანგრევდა ის ლექსები და მაგრამ ეს რო გამოვიდა უცებ განსაკუთრებით პოპულარული გახდა. იმას რომ ხელში ხვალი უნდა გვეჭიროს, ჩვენი ხმლისა წილ ჯიხვისანი გვიჭირავს ყანწი. ვინ ვინ დაგვინდობს, ანდა რატომ უნდა დაგვინდოს ერთი მითხარი, იბასიანოს დროა დროა ქართულმა სუფრამ, მოდის მერმისი ცოცხით ხელში მკაცრი და სუფთა. მილიონი ლექსი არის, მილიონი არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ აი მისი შემოქმედება არის ანკარა წყარო. სული ქართული სული თავისუფლებისნობენ მას და ძალიან ბევრი ლექსი აი ყურადღების მიღმა გრჩება და ძალიან სამწუხაროა მართლაც. არის ეს პრობლემა დღეს მართლაც, ის რომ მისი შემოქმედებიდან მხოლოდ რამდენიმე ლექსია, რომელიც რატომ მე ელდა შეგვიძლია მთელი პოეზია ზებარე ძალიან კარგად შეგიძლიათ ეს. ხო და ერთ რამეს გეტყვით რა, 79 წელში უნივერსიტეტში ჩატარდა რა ქვია ბატონი მუხრანის საღამო. მე მინდა გითხრათ რომ იღებდნენ ამ საღამოს, ფირზე იღებდნენ ამ საღამოს და თუ მოიძიება სადმე ეს ფირი, უნდა ნახოთ ესე იგი ლამის იყო დაინგრა იქ აურობებს, გამში არაფერი უნახია ჩემს თვალებს. სიხლო შემო. სატარდა. აი მოუნახეთ. და ახლა ვიდეს ეთერში კითხო. კი ბატონო, დიახ, დიახ. შეგვიძლია ვისაუბროთ, შეგვიძლია მოვუსმინოთ სულ ცოტა. ინ გაგაკვიროს. რამ გაგაკვიროს? როგორი როგორი გეთქვა? ნაკით ხორალი. 80 წლის იუბილეა და უკვე ცოტა და ღერების დაბერე. ხოლო ჩემო. შენი ღვაწლი რამაც აქ ამოდეც კი მოახწია. სვეტის ხოველი ხანცა ვარდია და ისიც რაც მთერს წარუტაცნია. შენ სის ხოლო ჩემო. შენი დინება როგორი მოხდა მოდესა რა მიგურდნია სიტყვა
რომელიც გეშოთირება სტილო ოკან ბატონი გურამ საღარეთიცენს კი ნამდვილად ეს ქალბატონო ნანდა ეს რა ღონისძიება საუბარია ეს არის 80 წლის იუბილე მუხრანის 80 წლის იუბილე რუსთაველის თეატრში ეს ჩატარდა 2009 წლის 17 დეკემბერს და ამავე ადგილას სადაც ახლა დგას 2010 წლის 17 მაისს გარდაიცვალა აი ასე ფეხზე გარდაიცვალა სადაც წერს რომ მოვიდა და რაღაც სიტყვა არ მოთქვა თან მახსოვს რა სიტყვა იყო რაღაც ეს ამბობდა რომ გამოჩდება პოეტი ან პოეზიის მნიშვნელობაზე ლაპარაკობდა რომ გამოჩდება ეს ტიტანი პოეტი და ნუ რა იცოდა რომ თვითონაც რაღაც მსგავსი ფიგურა კი კი აღნიშნა ალექსმა ბატონ ელდერს მინდა ვკითხო რომ გაიხსენოს ბატონი მუხრანი პირად ურთიერთობაში როგორი იყო როგორი მეგობარი იყო ეს ლექსები ყველა მიცის მაგრამ ყველას არ ქონდა ბედნიერება რომ ეს პირადი ურთიერთობა ქონდა როგორ წერდა ამ ლექსებს ალბათ აი მე ახლა ახალგაზრდა ზანდები და თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სიყვარული ურთიერთობა ღმერთმა მოგცეთ ამის უნარა საგულდა გავთ კიდევაც და აი უბრალოდ პატარა სტრიქონს გეტყვით მუხრანესაც თუ როგორ უყურებს ეს სამგზნობას ახლა სიყვარულზე ძალიან ბევრი მე დაწერილ და ეს სამყარო იმიტომა გაჩენილ რომ არსებობდა სიყვარული აი მუხრას სხვა თავის ორ სტროფში რა თითქმის რამხელა გზნობა მაგ ჩატეული და როგორი სიფაგეზე ჩანს ამ სიტყვებში აი თუნდაც აი შენ არც კიცი ვარ შენ და მე რა გზნობით სავსე გამოიხატვის ორი სიტყვით ეს გრძნობა ასე მხოლოდ იმიტომ გამოგიყევი ამ ხელა გზაზე რომ შენთვის ხელი გადამესო გააყრისას თავზე აი ესა ყველაფერი ესა ეს რამ ხელა სიფაგზე ჩანს ამ ლექსში რაც შეეხება ჩემ პირად ნაცნობობას მე ვარ ბედნიერი ადამიანი რომ 1966 წლიდან როცა ეს ჩვენ სახლში მოვიდა პირველად ჩვენ დიდ სახლში ჩემი ძმების მეგობარი გახლდათ მუხრანე გავიცანე და იმის მერე ჩვენ მეგობრები ვიყავით მამის უფლება მან თავად მომცა და მის ყველა წიგს აწერია ჩემ მუნცროს მეგობარს ჩემ მეგობარს და ჩემ ნელდარს და ესეთი დამოკიდებულება ჰქონდათ კუშინ 12 აპრილი როგორც მოგეხსენებათ მუხრანეს დაბადების დღეა ამ დღეს ისიხდება ხოლმე წითელ ხიზე საზღვარი არის საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის მოგხსენებათ ეს რაღაც სიმბოლური აქტიც იყო იმიტომ რომ ჩვენი მიწები რომლებიც ჩვენ ესე გავანიავეთ სადღაც იქ ძახილი იყო მიწისა და იმ ჩვენი სევდის რომელიც მუდამ ახლავს ჩვენ ყოფაზე ჩვენ ურთიერთობა და ჩვენი მიწების დაკარგვის იქ უხდიდან მუხრანს და მისი მეგობრები მას ძალიან კარგი მეგობრები ყავდა ღირსეული ხალხი იყონდა ყოველთვის აი ამ სופრის თამადა იყო ერთ-ერთი ღირსეული კაცი ელგუჯა მაღრაძე ფანტასტიკურად დიდი კაცი და მუხრანს საერთოდ თავის გვერდში ისეთ მეგობრები არ ეყოლებოდა რომლებიც მის კაცობას და მის ღირსებას ვერ აწევდნენ მაღლა ეხლა ერთი ორი სიტყვა მინდა ვთქვა იმაზე რატო უყართ მუხრანი ესე რა არის მუხრანის სიყვარულის ასეთი საედუმლო მაინც და მაინც ლექსებს ძალიან ბევრი წერს მუხრანზე კარგი ლექსებიც დაუწერია საქართველოსში ამის თქმა ეხლა არ არის უხერხულობა მუხრანმა ჯერ ერთი რომ თავისი პოეზია შექმნა აბსოლუტურად მისი პოეზია შექმნა რასაც გამოარჩევ მილიონ ლექსში რა მუხრანის ლექსი ჩანს როგორც აი ეს მზის სხივი ჩანს ბნელში და რა არის ეს თავისი სტილის მონახო, თავისი ენობრივი სისტემის მონახო, რომელიც მუხრანმა კარგად მონახა და აი ეს გზა გაატარა ბოლომდე ლექსში, მაგრამ მე რა მინდა ვთქვა, იცით რომ მუხრანი დაატარებდა თავის ქვეყნის ყველანაირ სიკეთეს. პატარა საქართველოა, ერთხელ იაკობ გოგებაშვილი უთხრა აკაკის, სწორედ რომ პატარა საქართველო იყო მუხრანში და ამიტომ უყვარდა ხალხს ეს განსაკუთრებულად, რომ ქართული კულტურა, ქართული ზნეობა, ქართული ეთნოკულტურა, რაც კი არსებობს ყველაფერი ქართული, მუხრანში იყო მოყრდი ის იყო მცველი ყველაფერი ამისა და თენი ჩვენი ერი ჩვენი ხალხი ხედავდა არავინ იფიქრებს რომ ინტეგრაცია გლობალიზაცია რაიმე სულილეს წეშმარტი ადამიანების გულში ყველაფერი არის დამყარებული პატრიოტიზმზე სამშობლოს გრძნობაზე სამშობლოს სიყვარულზე და ეს კაცი მუხრან მაჭავარიანი თავის სამშობლოს ამძლიერებას თავის სამშობლოს ღირსებას ასხიობდა ყოველ მხრივ აი ამიტომ უყვარდა ქართველებს და ქართულ ხალხს ეს დიდებული მგოსარი ესეთი იყო რა, ჩემი მოკლე აზრით მე კი შემიძლია, მაგრამ რა თქმა უნდა, წერს ერთ ადგილას, რომ სათქმელზე მორგებული ხმა. აი სათქმელზე ზუსტად მორგებული ხმა არისო ყველაზე მთავარი პოეზიაში და თვითონ ხმამაღლა წერდა ლექს. ძალიან ბევრჯერ იმეორებდა ბულთის თემაში, მიდიოდა, მოდიოდა და საბოლოოდ გადაქონდა ფურცელზე და ეხლა როდესაც მე მომიწია არქივთან შეხება, ძალიან ცოტა ვარიანტები ლექსის. ანუ პირდაპირ არის საბოლოო სახეთ ლექსები ძირითადად.
ანუ სანამ დაიწყებდა წერას, მანამდე ამუშავებდა, იმიტომ რომ გავახდები შემთხვევაში თქვა ვიცით ერთი ლექსის ძალიან ბევრი ვერსია და აი მე ძალიან მეჭირს ხოლმე გარჩევა რომელია გამოქვეყნებული და რომელი არა, იმიტომ რომ ჩემ მახსოვრობაში სულ ყველა ლექსი ზეპირად ვიცი ფაქტობრივად, იმიტომ რომ ზეპირად წერდა და მე მახსოვდებოდა. და აი ასეთი სიტუაცია, რომ ძალიან ცოტა ვარიანტი. სირთულე რადგან ვახსენეთ, ალბათ ძალიან რთულია შემდეგ ამ საოცარი ლექსების წაკითხვა, ხო? მით უმეტეს ყველაზე კარგი მსახიობებისთვისაც კი ხშირად ეს დავალება არის ფაქტიურად ნუ შეუსრულებელი, იმიტომ რომ შეიძლება შენი საყვარელი ლექსი ვიღაცის წაკითხული ისე მოისმინო, რომ ძალიან გაბრაზდე ან არ მოგეწონოს ამ პირიქით, ხო? ხელახლა გაგიცოცხლოს ის გრძნობა, რაც პირველად წაკითხვისას და მოსმენისას ქონდა. ლევან, თქვენთან გვექნება ეს შეკითხვა. ამ ხრივ ალბათ რთული ამოცანა, ხო? პირველ რიგში მოგესალმებით და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ და განსაკუთრებით გალბატონ ნანას, რომ დღეს აკვარ თქვენთან ერთად მე საღამოზე წიმღონიზებაზეც მიწოვლებეკავი სამშაბათს 12 აპრილს იყო ეს, მაგრამ ვერ მოახერხე და დღეს მაქვს საშუალება ასე ჩემი დამოკიდებულება და ჩემი თაობის თუ მაღალი ნათქვამი არ გამომივა გამოვხადო ბატონი მუხრანის მიმართ. მე სხვათაშორის ძალიან ხში ბევრჯერ მომიწია სენაზეც მდგარვართ ერთად და ეგ ალბათ ნანამ აღნიშნა, ზოგადად ის დღე იყო, როდესაც ეს 17 მაისი იყო, ბატონი ფრიდონ ხალვაშის სიუბილე იყო და აი კულისებში ვიდექით ფაქტურად, რომ ეს საზარელი ფაქტი მოხდა. ძალიან ემოციური ადამიანი იყო, ძალიან ხე ისაუბრეს, ისაუბრა უფროსმა თაობამ ძალიან კარგად და სწორად, მაგრამ ალბათ კიდე ახალგაზრდა თაობიდან დანახული ბატონი მუხრანი კიდე სხვა რამეა, ჩემი და ჩემზე უფრო პატარა თაობაში. მას ჰქონდა ძალიან მაგარი უშუალობა და მიუხედავად იმისა, რომ პატრიოტული სული ჩქებს მის შემოქმედებაში, ძალიან სათნოებაც იგრძნობა ბევრ მის ლექსში, ძალიან უბრალო, უშუალო, ბავშვობა ხშირად. აი ბავშვებსაც შეუძლიათ უბრალოდ თქვან ვინ არის მუხრან მაჭავარიანი, იმიტომ რომ მათთვის იმდენი აქვს დაწერილი და ზოგადად ქართული ენისთვის, რომ ეს ძალაუნებურად გამახსოვრდება და რაღაცა აი შეიძლება ესეც ჯიბის ლექსები არის ესეთი გამოთქმა და ბატონი მუხრანი ესეთი პოეტიც იყო. არ იყო ეს ერთი მიმართულების პოეტი. მე მაგალითად ძალიან მიყვარს და როდესაც მე მომიწია მის ლექსების საკითხვა სცენაზე, რაკითხავს თქვენ დამისვით ახლა, ვცდილობდი ყოველთვის გამოსულიყავი თავად მისი საკითხული, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი სიდიადისგან და მე უკვე კითხულობდნენ მის ლექსებს უკვე რეალობაში ბატონი გურამ სავარაძე, დღეს ბატონი მურმანჯინორია კითხულობს ამ ლექსებს არაჩვეულებრივად და მეც მომიწია რამდენიმე ლექსის საკითხო და ეს იყო საფრთხილო და რადგან დღეს ქალბატონმა ნანამ ჩათვალო რომ მე აქ უნდა ვიყო და ერთ-ორი სიტყვა თქვა, ალბათ რაღაცა შეუძელი რომ მეთქონ. და მე ხლა პატრიოტულ თემაზე არაფერს არ ვიტყვი, უბრალოდ გამახსენდა და ძალიან პატარა რამ. გურამ ასეთი ასე აქვს მის მართ დაწერილ წერილში ესეთი რამე ნათქვამი, რომ ომის შემდგომ, აქ იყო საუბარი იმ საშნელ წნეხზე, ომის შემდგომ ძალიან ცოტაზე თუ იტყოდნენ ის ნოვატორია თუ არა ბატონ მუხრანზეო და ის მართლა ესე ლაღად ემოციურად როგორც გარდაიცვალა აი ემოციებში აი ესეთი იყო, მაგრამ მას შეეძლო უცბად ძალიან მარტივად ეთქვა ესეთი რამე: ქალი მიყვარს, მიყვარს ქალი, ღვინოც ოღონდ არა ქარხნის, პურიც ოღონდ არა ფურნის, პური თონის, ღვინო ჭურის, ქალი მსგავსი გაზაფხულის. აი ესეთი იყო თავად მუხრან მაჭავარიანის გაზაფხულები ცვალებადი და შენერა ქალბატონ რუსუნას უნდა ვთხოვოთ, რომ შეაჯამოს ერთგვარად ის საღამო, რომელზეც ვისაუბრეთ და რა მნიშვნელობის იყო რეალად, იმიტომ რომ ეს არ იყო უბრალოდ საღამო, რომელიც ჩატარდა და რომელიც უნდა დავივიწყოთ. მე მგონი ეს ის საღამო, რომელზეც ბევრი უნდა ვისაუბროთ, ხო? თავისი მნიშვნელობიდან გამომდინარე. მოგესალმებით. რასაკვირველია, ეს ნამდვილად არ იყო უბრალო საღამო, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც ჩვენი თაობა გაიზარდა ბატონ მუხრანის ლექსებზე და მე, როდესაც ამ საღამოს ორგანიზებას ვუკეთებდი, უფრო მეტად ჩაუღრმავდი აი მის პოეზიას და კიდევ ძალიან ბევრი რამე აღმოვაჩინე. არაჩვეულებრივად აქვს მურმან ლევანიძეს შეფასებული მისი პოეზია. უბოდიშებამდე მისული გაბედულება და აი ზუსტად აი ეს დევს ბატონი მუხრანის შემოქმედებაში. მე განსხვავებული ვერაფრით ვიქნები და შემილია
დავამატო, რომ მისი პოეზია გაჯერებული პატრიოტიზმით, სიყვარულით, ქართული სისხლის გენის მოფერებით და გამოყოფ ენის სიყვარულს, რაც ძალიან ბევრ ლექსში არის მათონ მუხრანის და დღეს სიმბოლურიც არის, რომ ენის დღეს დღევანდელ დღეს მოხდა ტელევიზიაში აი ამ ჩვენი შეხვედრა და ბატონ მუხრანის ირგვლივ საუბარი, მაგრამ რაც შეეხება ღონისძიებას, რომელიც 12 აპრილს მედიათეკაში ჩატარდა, ჩვენ ძალიან მეცადეთ და ბატონ გურამთან ერთად, რომ ეს ისეთი გამოსულიყო, როგორც ბატონ მუხრანს ეკადრებოდა. რამდენად შევძელი და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ გავიცანი ბატონ მუხრანის ოჯახი, მისი ქალიშვილი არაჩვეულებრივი ქალბატონი ნანა და რა ვიცი, ჩვენ ყოველთვის ვიქნებით მონაწილე აი ესეთი საღამოს ორგანიზების და მით უმეტეს ის ისეთი ორგანიზაცია მედიათეკა, სადაც წიგზე ორიენტირებული ადამიანები იკრიბებიან და აუ ჩვენ ვალდებულიც ვართ, რომ ჩვენ ესეთ საღამოებს უმასპინძლოთ და ახალგაზრდობას. ნუ ჩვენი თაობა რასაკვირველია იცნობს, მაგრამ ჩვენ მომავალი თაობა შეიძლება სულაც ესე არ იყოს გათვიცნობიერებული ამ დიდი ბუმბერაზი პოეტების შემოქმედებით, ჩვენ ეს უნდა მივაწოდოთ ისე როგორც საჭიროა. მინდა ენაზე იყო ლაპარაკი, მინდა ეს თემა გავაგრძელო, იმიტომ რომ ჩვენი ენა, ქართული ენა არის უუბრწყინვალესი, რაც ჩვენ შემოგვიჩენთ ყველაზე დიდი სიმდიდრე და ძალიან ხშირად ამ ენას ექნება ახლა განსაკუთრებით საშროებ ექნება ხოლმე ძალიან ხშირად და ჩვენი ენაც კი რაღაცნაირად შეირყნა თანამედროვე ძალიან ბევრი ისეთი სიტყვები, რომლებიც შემოდის ყოველდღიურად ჩვენ მეტყველებაში, ჩვენ წერლობაში და კრიტიკოსი საერთოდ აღარ დარჩა საქართველოს ჩემო ბატონო თამაზ, რომელიც რაიმას გააკრიტიკებს, ჩვენი კრიტიკა უკვე დავიდა მარტო მხოლოდ ქებაზე, კრიტიკული წერილები აღარ იწერება საქართველოში. სხვა თემაზე გადავდივარ ბატონო, მნიშვნელოვანზე, მაგრამ ჩემი დროი იწურება. მუხრანიზე თუ ალაპარაკი, უნდა იყოს ლაპარაკი აუცილებლად მის დამოკიდებულებით თავის ენის მემართ. მე გეტყვით ერთ ლექს ახლა, როგორ დამოკიდებულ თავის ენას მომა. ისეთ ქართულს რა უკვე. ეგეც აი კიდევ ერთი სიტყვებს წინაპართ მერ გახედნილთ, დიდი რუსთველის უღელში ნაბამთ, შობილთ კლარჯეთით, ხანცთით, კახეთით ერთად შეკრიბა, რომელიც საბამ ველერსები ვითარცა ყვავილს, სიცოცხლემ ხოლოდ იმიტომ მინდა, რომ ჩემ საფლავზე ყაყაჩოსავეთ ყაოდეს სიტყვა, ქართული სიტყვა. მუხრანი არ მოკვდება არასოდეს თუ მის საფლავზე და მის ქვეყანაში იქნება ქართული სიტყვა და ეს ეკუთვნის თქვენ პირველეს ყოვლისა, ეს ეკუთვნის ჩვენ ტელევიზია, ჩვენ მასობრივი ინფორმაციის საშუალებას, რომლებიც როგორც განს, როგორც დიდ სიკეთეს ისე უნდა მოეხსენ ქართულ ენას. ეს იყო მისი ოცნება, ეს იყო მისი ანდერძი. ეს ანდერძი ჩანს მის ყოველ სიტყვაში და მის ყოველ წიგნში. ამ ანდერძით და მოწოდებით შეგვიძლია რომ დავასრულოთ, ოღონდ მანამდე გველოდება არაჩვეულებრივი სიმღერა. ხო, გთხოვთ გადაინაცვლოთ ინსტრუმენტი. ორი სიტყვით შემიძლია რომ დავამატოთ. კი ბატონო, ძალიან მოკლედ თუ შეგვიძლია. რასაკვირველია, მისი დიდი პოეზია, ეს ყველა მისით რომ ეს უდიდესი იყო, მაგრამ ძალიან დიდი, როგორ გითხრათ, სიდიადია პოეტის შემოქმედებისთვის, როდესაც მის ლექსებზე იწერება სიმღერები და ის ამღერებული ლექსები კიდევ ეს კიდევ სულ სხვა ნამეთახმები თავად. ანუ სუდანია ის სიმღერა შემოგთავაზოთ, იქ გეტყვით რომ ჩვენ შეხვედრაზე ბატონო მონმარჯინორია თქვა ალექსი და თავიდან მისი გამოსვლა დაიწყო ამდაგვარად, რომ მე როდესაც დავიწყეო ჩემი მოღვაწეობა ბატონო მუხრანის ლექსებს კითხულობ და ბევრი თვითონ ასრულებდა ძალიან კარგად გურამ საღარაძე და მე მინდოდა რომ ჩემი წაკითხული რაღაც სხვანაირი ყოფილიყო. რაც უფრო დრო გავა, მისი ლექსები დარჩება, მაგრამ სხვა ახალი ახალგაზრდა ადამიანები ალბათ კიდევ უფრო სხვადასხვანაირად წაიკითხონ. ბატონო მუხრანის შემოქმედებაში ერთი არის პოეზია, რაღაცა პატრიოტიკა, ზოგადად ეს რაღაც უფრო მსუყეთე ჩვენება, მაგრამ მეორეს მხრივ ეს მისი პოეზია ინახავს იმ ეპოქის ხმას, იმ ისტორიას და ადამიანებმა შეიძლება გაიგრო იმ საბჭოთა პერიოდში, რომელიც საქართველოს არ იყო დამოუკიდებელი, როგორი იყო ეს პატრიოტიზმი და რა ნოტებს ატარებდა და ეს იყო განსხვავებული. დღეს ჩვენ სხვა რეალობაში ვცხოვრობთ, მაგრამ ეს პოეზია, იმიტომაც არის ხელოვნება, რომ ის ინახავს ზუსტად ის რჩება განსხვავებით სხვა თქვა საგაზეთო პუბლიკაციებისგან და იქ უფრო ჩანს და შემდეგ ახალგაზრდა ადამიანები უკვე სხვა ტონალობა შეძენენ მას და ალბათ ამდაგვარად და ეს ყობა როგორი გრძელი თემაა და საუბრთ, მაგრამ ჩვენ ისაა დავაცილეთ ყველანაირად. მე ჩამაგონა ბატონი მუხრანის ლექსმა და 14 წლის ვიყავი, როდესაც ეს ამ ტექსტს ამ ლექსზე დავწერე. ხო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის, იმისთვის რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები იყავით. ერთ დიდი მადლობა ჩვენ.
ეს ჩემი ლექსი ბავშვებო არ შემოდგომას ეხება არც სურათი ასამთრისა არც გაზაფხულის შეკება ეს ლექსი გახლავთ აუგი მე გამოდივარ ძაგები იმ თქვენი თანატოლები ხანაგების განა იმისთვის იბრძოდანე ძარცულში мама ბაბანი დღეშვილმა აღარ იცოდეს სისხლიდან ცულიანაბანი დღეშვილმა აღარ იცოდეს რაუთხრა ისეთ ამხანას ვინც ვერ ახერხებს ქართულად ძერას კითხვას და ლაპარაკს ვინც ვერ ახერხებს ქართულად ძერას კითხვას და ლაპარაკს შენაქრა ღმერთი გაგიწყრა ეს ქართველს რა უთხრა რა უთხრა ისეთ ამხანაგს ვინც ვერ ახერხებს ქართულად წერას კითხვას და ლაპარაკს ვინც ვერ ახერხებს ქართულად წერას კითხვას და ლაპარაკს ეს ჩემი შემოდგომას ეხება არც სურათია ზამთრისა არც გაზაფხულის შეკება